როცა მზისხივი გახდება მწველი და გაცოცხლდება ირგვლივ ყოველი. როცა ხეები ამწვანდებიან, ნაკადულები გადმოსკდებიან, როცა მერცხლები მოფრინდებიან და ბუდეებში ჩაფრინდებიან, როცა ვარდები აყვავდებიან და ბულბულები ამღერდებიან, როცა წამოვა ჟუჟუნა წვიმა და ჯეჯილიკი სწრაფად ამოვა, როცა ირემი ირემს მოუხმობს და სხვა ხარ ირემს თავქვედა ამხობს, როცა შვლის ნუკრი დედას იპოვის, მინდრად კურდღელი ბალახს იშოვის, როცა წიფელი კიდევ ამოვა და ფრთხილი შველი წყალთან ჩამოვა, მეც გავიხარებ, გამოცოცხლდები, ამღერდები და გავდიდგულდები. ზოგიერთისთვის დრო გადის ჩქარა, ხოლო ზოგისთვის ძალიან ნელა. დრო წარმავალი, ცბიერი მელა, სულ წინ მიდის და უკან კიარა. ზოგს დრო არ ყოფნის, მუდამ დროს ნატრობს და დაუღლელად ებრძვის დროს და ჟამს. მისთვის ფასი აქვს ყოველ წუთს და წამს, დროის ულმობელ წინსვლაზე ფიქრობს. დროს მიაქვს ფიქრთა დიდი ამალა, რაც იყო გაქრა, წავიდა ჩქარა და ვარსკვლავები ვითომ დამალა, კიდევ ანათებს და ჯერ არ ჩაქრა. და ეგ დროც მოვა ვარსკვლავთა კდომის, დრო ულმობელი არავის ინდობს, და შენს თვალებშიც ვარსკვლავთა ქთომას და ცეცხლის ალებს დრო არ დაინდობს. დრო მიდის ჩქარა, დრო მიდის ნელა, თუ შენ რას ფიქრობ აზრი არა აქვს, დროის მდინარემ ყველა გათელა, უსასრულობის უფსკრულში მიაქვს. როს ჩემი სული მიწას დატოვებს და გადიქცევა სხეული მტრადა, მე ისევ მოვალ, მე ისევ მოვალ, წვანე ბალახად და თეთრ გვირილად. როს ენერგია გადახარჯული შემატება მზეს სითბოს წყაროს, მე დავბრუნდები სხივებთან ერთად და ავაყვავებ სიცოცხლეს ყველგან. მე ისევ მოვალ წითელ ვარდებად, ცაში აჭრილი მტრედის გუნდებად, კვლავ გადავლახავ საუკუნეებს და დავბრუნდები ადამიანად. მიწის სული ნისლისფერი გახდა, გადალახა ოზონის შრის ფარდა, მიწის გული ცეცხლის ურჩხულს გავდა, მიწის ქერქი გაბზარული ჩანდა, დიდ ქალაქებს მოგი ყამში ხვევდა, მიწის ძვრების ტალღა მიწას ხევდა, აზიდული მთები ღრუბლებს ასცდა, ღრუბლებიდან მჟავე წვიმას ცრიდა, ყინვარები თავლის საზღვრებს ჩასცდა, მწვანე ტყეთა განსაცდელი ჩანდა, ტორნადო და ტაიფუნი ქროდა, უდაბნოებს ცხელი სუნთქვა ჰქონდა, ოკეანის დონე საზღვრებს ასცდა და ღრუბლები მოღუშული სადა, წყალდიდობად მიაღრებად მოსკდა. დედამიწა მოწყენილი ჩანდა, მის თვალებში გამოკრთოდა სევდა, დედამიწას ბნელ ღრუბლებში ხვევდა, მისი სევდა საუკუნო სევდა. როცა მზისხივი ძალას დაკარგავს, დღენი უფერულ ბურუს ჩამოკავს, როცა ფოთლები გაყვითლდებიან და ხეები კი გაშიშულდებიან, როცა მერცხლები გაფრინდებიან და ბუდეები გაფითრდებიან, როცა ვარდები ჩამოჭკნებიან და ბულბულები დადუმდებიან, როცა დაღბერავს ქარი ძლიერი, თვარეს შეხურებს მიწა ხნიერი,
როცა ირემი მწვანეს ვერ ხედავს, ბუნება ყვითელ ფერებს დახატავს, როცა შვლის ნუკრი დედას დაჰკარგავს, ტყეში ხეები მტირალს ჩამოჰგავს, როცა წიფელი ხმობას დაიწყებს, ირგვლივ ყოველი ძლიერ მოიწყენს, მეც დავღონდები, დავთმობ სიხარულს, დაველოდები კვლავაც გაზაფხულს. აპრილის 13-ში მე მოვალ თავიდან, გაზაფხულს შევხედავ ოცნების თვალიდან, სიცივეს გავდევნი გაყინულ გულიდან, ნისლის ფერს ჩამოხსნი დაღლილი სულიდან, სიხარულს ავკინძავ მზის მწველი სხივიდან, იების თაიგულს შევკონავ ახლიდან, ბულბულის გალობას მოვუსმენ დილიდან, ალაზანს გავხედავ გომბორის ქედიდან, დავყნოსავ ვარდის ფერს ატმების ყვავილებს, თვალებში ჩავიღვრი ლაჟვარდი ცისაფერს. თოვლის ფანტელებო, თოვლის ფანტელებო, გაოცებული ვარ თქვენით, თეთრო გვირილებო, თეთრო ალმასებო, თეთრი ბრწყინვალება ქშვენით, მეტად ნაზებო და მეტად სათუთებო, სუსხი სიცივის აქშველით, წყლისა ცრემლებო და წყლისა კრისტალებო, თქვენ მოსვლას ნატვრით მოველით, სითბო ხელისგულის, სითბო მზის ხივების, დაგადნობთ ალერსით მწველით. ალაზნის ველზე ვით თეთრი მტრედი დგას ალავერდი, გუმბათიანი პალატიანი არს ალავერდი, დგას მონასტერი, აქ ბევრი გაწყდა ურჯულო მტერი, კახელგმირებმა და ლეკებმა გამართეს ბრძოლა, ვინ არ შევიდა მის პალატებში, მაგრამ დამარცხდა, ყველა გაწყდა და არარაობად გადიქცა მტრადა, და ალავერდი ვით თეთრი მტრედი ისევ დგას მხნედა. იშვა ბავშვი ურბინოში, მშვენიერი და ლამაზი, თავზე დაჰფრენს ანგელოზი, ასაფრენად იწვევს ცაში, რაფაელი მას უწოდეს, თვით სახელი ანგელოზის, და წოდება ღვთაებრივის დაიმკვიდრა საუკუნოდ. ანგელოზი მაღლაციდან ჩამოსწახებს თავის რჩეულს, ხელოვნების განახლებას ემსახურე შენ დღეიდან, უკვდავად არ შემიქმნიხარ, თვით მოკვდავიც კი არა ხარ, მშვენიერი ხელოვნება გაზიარებს უკვდავებას, შენ უმღერე ადამიანს შეაყვარე სილამაზე და ბუნების სიდიადე გააცოცხლე ვრცელ ტილოზე, ჩინ კვეჩენტოს სამეული ბრწყინავს როგორც მზის სისტემა და მათ შორის რაფაელი ანგელოზის ორეული.